Tinakhidasheli სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მოწმის სტატუსით დაკითხა ირკვევა, რომ კოალიცია ქართული ოცნების წევრმა პირადი ანგარიშიდან თავისუფალი დემოკრატებისა და კონსერვატორების ფინანსური ბალი გაიზრდა. მან ხელფასი გადაუხადა ალტერნატიული კარდაკარის მონაწილეებს. თანხა ჯამში 10,125 ლარს შეადგენს. ძალიან საინტერესოა რამ დააიჭვათ ჩემს შემოწირულობებში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველაფერი სრულიად ლეგალურად მაქვს გაკეთებული, როგორც საბანკო გადარიცხვა, ასევე არამატერიალური შემოწირულობა, რომელიც გავაკეთე. შეუძლიათ დაგვიბარონ რამდენჯერაც უნდათ, ჩვენ ამისი არ გვეშინია, როდესაც სიმართლე შემხარეს არის და ისე ყველაფერი წესრიგშია, მაშინ რა თქმა უნდა ეს პროცესი ამ პროცედურებს უბრალოდ აზრი ეკარგება.